ილია თოფურია. ყველა მივიცით რა მაგრა ჩხუბობს. სამჯერ დაამოწმა. მაგრამ აი მე საერთოდაც არაფერი არ გამომდის. ამიტომაც ჩემი მეგობარი გიორგი ყოველთვის ცემს ხოლმე. გაიქიდე ვიცი. ხოდა ჩნდება ერთი ასეთი შეკითხვა. თუ მე ვივარჯიშებ ილია თოფურიასავით, შევძლებ თუ არა გიორგის ცემას. მაგრამ გიორგისთან დაპირისპირება შეიძლება სახიფათო აღმოჩნდეს. სერიოზული ზიანი მივიღეთ, ხوار გამიბრიცაც ხო იზა. ამიტომ დახმარება დამჭირდება. როგორ ახათ ბავშვებო? რა ვიცი რა. ზაფხული კი გავიდა ნაყინის საჭმელად, მაგრამ ისეთი გემრიელია არ არის აუცილებელი ზაფხული იყოს ეს რო ჭამო. ახლა კი დროა ბარემ ილია თოფურიასავით ცხოვრება დავიწყო. და ვნახოთ, შეუძლებ თუ არა გიორგის ცემას. საჭთა გაყოფილი გადაწყვეტილებით მოგებულია. შეიგი გათენდა დილა. და ალბათ როგორც ყველა სპორტსმენი ალბათ ყველა სპორტსმენი რომელიც ახლა დავტესტეთ სვამდა წყალს. თოფურიაც არანაირად არ არის გამონაკლისი. წყალმოცადად იკიმიშოლა, მაგრამ მაინც უენერგიოდ ვარ და ეხლა ამ ყველაფერს გაკეთება როგორ მეზარება. ნამდვილად არ ვიცი ახლა მე უფლი მეტყობა თუ არა, მაგრამ დავიღალი, იმიტომ რომ ამ გოგოებმა ძალიან ამიყოლიეს და რაც ჩემი გასაკეთებელი იყო, რაც მაგათი გასაკეთებელი იყო, ყველაფერს ვაკეთებდი, რა ვიცი. არა, გოგოებმა მაგას ვერ გავაკეთებ, შანსი არ არის. ვაიმე, დედა. ხო, ლახტზე უნდა მეხტუნავა წესით. მე ლახტი არ მაქვს. ამიტომ ლახტის გარეშე ვიხტუნე, თან გოგოებთან დაემთხვა მაგის გაკეთება. ანუ ოფლი რო გამოიყოფა, ორგანიზმი ფხიზლდებაო და ნახევრად. ამიტომ ახლა საჭირო არის ის, გავიგოთ, რას მიირთმევს ილია თოფურია. გვაქვს შვრია, კვერცხი, გვაქვს წყალი და გვაქვს ყავა, რომელიც არც ერთ წინა სპორტსმენთან არ შეგხვედრია. ცხოვრებაში არ დამილევია, მით უმეტეს არ გამიკეთებია, რავი, უბრალოდ წყალი ავადუღე და ყავა ჩავყარე შიგნით. დიდი იმედი მაქვს, რომ რამე სისულელე არ გავაკეთე. გავფრცქვნათ კვერცხი, რომელიც არასდროს არ გამომდის ხოლმე და იმედია. ვაიმე! ცხელი კი იყო, მაგრამ მე როგორც ყოველთვის გასაოცარი იდეები მაწუხებს ხოლმე და რომელიცაც არ ვამაყობ, მაგრამ იმუშავა. კაცივდა. კვერცხის გაბრწყნა კი შევძელი, მაგრამ არც ისე ბედნიერი არ ვიყავი ბატონი ილიას საუზმით. კაი რა, კვერცხი რა. კვერცხი დიდად არ მიყვარს, მაგრამ შვრია საკმაოდ გემრიელად მივირთვი და უკვე დროც იყო რომ ჩემი დილეტანტურად გაკეთებული ყავაც გამესინჯა. ისედაც ოფლები მასხავს და ეხლა ცხელი ყავის გასინჯვა არ გინდა. თან ვერ ვიტან ყავას, მაგარი საზღარი გემოაქვს. არასდროს არ გამოუფხიზლები ვარ, არ ვიცი. აურა მწარეა. საშინლად ვერ ვიტან ყავას და იმ ხალხის არ მესმის, რომლებიც იძახიან, რომ ყავის გარეშე არ შეგვიძლია ცხოვრებაო. ველოდები ერთი სპორტსმენის დღეს, როდესაც დილით ბედნიერი საჭმელი იქნება რამე. ხო არავის არ უთქვამს, რომ ეს ბოლომდე უნდა შევჭამო. ამირჩევნია მშიერი ვიყო, ვიდრე შევჭამო რა დიდი ბოდიში. მშიერი, მაგრამ მაინც უნდა გადავიდე შემდგ ეტაპზე. ანალიზი. ბატონო მეგობრებო, ილია თოფურია ხშირად განიხილავს ხოლმე საკუთარ ბრძოლებს, იმისთვის რომ განვითარდეს, მინუსები დაინახოს. არსად არ მიჩხუბი, ამიტომ ჩემ თავს ვერ გადავხედავ. ამის გამო ბატონ ილიას ვიდეოებს გადავხედავ და შევეცდები, რომ ორი ილეთი ამოვარჩიო, რომელსაც შემდეგ ვისწავლი. მოდი ერთი იყოს ჭიდაობიდან და ერთი იყოს კრივიდან. დავნახოთ რომელიმე სწავლა თუ გამომივა. მე ვიპოვე კორის სენტჰეგენის ვიდეო. თვითონ კორის სენტჰეგენი არის ძალიან კარგი მებრძოლი. ესე იგი ვისწავლე სამი რაღაც. ხელები როგორ უნდა მქონდეს, ტანი როგორ უნდა მქონდეს და ბოლოს ილეთი, რომელიც უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ შევძლო დამარცხება. ნახოთ, იმედია ეს ყველაფერი გავამადგება. შემდეგ დრო იყო, რომ ეპოვა ჭიდაობა, მაგრამ აქ ერთი პატარა პრობლემა შეიქმნა. ილია თოფურიაძე მხოლოდ კრივის რაღაცები მიდევს. ამიტომ გადავწყვიტე ერთი საინტერესო რაღაც. მერაბისნაირ ჭიდაობას ვისწავლი. ვინდა მიშლის? ვერავინ. ვისწავლე როგორ უნდა გავაკეთო.
სიმართლე რო გითხრათ, ძალიან მარტივი ტექნიკა ჩანს, რომელსაც მერაბი იყენებსავით. ანუ ესენი კი ამოვწერე და ვუყურე თეორიულად, მაგრამ პრაქტიკაშიც აუცილებლად დასახვეწია. ერთი კითხვა ის არის, მე რამდენად გამომივა ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რომ რამოდენიმე ვიდეოს ვუყურე მხოლოდ. გამომივა თუ არა, მაშინ გავიგებთ, როდესაც პრაქტიკაში დავტესტავ. მაგრამ სანამ ამ პრაქტიკაზე გადავალთ, თავისუფალი დრო მაქვს და თავისუფალ დროს ილია თოფურია ერთ საინტერესო რამეს აკეთებს ხოლმე. I read a lot of books. I love reading books. როგორ წავიდეთ ნახეთ. ილია თოფურია არის საშინელი ოპტიმისტი. როდესაც ბრძოლა უნდა ჰქონოდა, 2 კვირით ადრე დაწერა, რომ ეს ბრძოლა მოიგო. და თან ეს ორჯერ გააკეთა და ორივეჯერ მართლა მოიგო. ოპტიმიზმზე და ოპტიმისტებზე საინტერესო რაღაც წერია აქ. როდესაც მოქმედებაა საჭირო, ოპტიმიზმი ოდნავ ილუზიურიც კი შესაძლოა კარგი იყოს. რისი მეოხებითაც თავიანთი წარმატების შანსებს აძლიერებენ. იმის მიუხედავად, რომ გიორგიმ გამლახა და მაგრად მცემა, ამის მიუხედავად თუ მე ოპტიმიზმს შევინარჩუნებ და დავიჯერებ იმას, რომ მე გამარჯვება შევძლებ, უფრო დიდი შანსი მაქვს, რომ გავიმარჯვო. მოდი მთელი ვიდეოს განმავლობაში ოპტიმიზმს შევინარჩუნებ. სწორედ ამიტომაც დავიჯერე, რომ ამ ილეთების გაკეთებას შევძლებ. იმის მიუხედავად, რომ მხოლოდ 10 წუთი ვუყურე ვიდეოებს. ძალიან მალე გავიგებთ რა გამომივა. იმისთვის, რომ მაქსიმალური შანსები მქონოდა, მშიერი არ უნდა დავრჩენილიყავი. სხვათა შორის ეს საჭმელი წინას ბევრად ვსჯობდა და თან რაღაც საინტერესოს ვუყურებდი. ჯიტუჯი. წამიყვანე მეც მინდა მაფიის ედიტებში ყოფნა. ისე და მაედიტოთ ხოლმე. ვითომ მაფიაში ვზივარ. ლაშა გელაშვილი არის მაფიოზი. არა. მოვედით დარბაზში იმისთვის, რომ რაც სახლში ვისწავლე, თეორიულად მაინც, პრაქტიკაში მოვიყვანო რა. ეს ხელთმანები დარბაზში ვიპოვე და ცოტა დიდი მოქვს, მაგრამ მე ხო ჩემს თავს ვერ შევაფასებ, ხა შორიდან და ვერ დავინახავ, ამიტომ მოვიყვანე MMA-ის ექსპერტი. ამ არხზე ყველაფერს ექსპერტი გავხდი აშკარად. ფუტბოლით დაწყებული, MMA დამთავრებული. გისმენთ, აბა. მოკლედ რისთვის არის გიორგი აქ. მე რაც ინტერნეტში ვისწავლე, აი ახლა გავიმეორებ და მან უნდა შემაფასოს, რამდენად კარგად გამომდის. ბოლომდე კრიტიკული ვიქნები. კაროჩე 10-დან რატო ვუჯერებთ მას საერთოდ? გადაცემა აქვს ჩხუბებზე და წესით ბევრი რამე უნდა იცოდეს. დავიწყოთ დგომით. როგორ დგას ილია თოფურია? კორის სენტეგენმა ასეთი რამე მაჩვენა. ეს შარვალი დამიწერეს, გაიხადეო, მაგრამ ასე თქვა კორის სენტეგენმა, ილია თოფურიაო, არისო წელში ჩავარნილიო. ანუ არ ძალიან წინ, არ ძალიან უკან, მაგრამ თან ანუ წელში კი არ იხრებაო რა. აქ და ცოტა დიდი ტრაკია თოფურიასო. ისია ჩაწეული უბრალოდ. აი ესე დგასო. რამდენად კარგად გავიმეორე თოფურიას დგომი, ამას გიორგი ბოლოს გვეტყვის. აი ახლა ხელები როგორ უნდა მქონდეს, ეგ დავტესტოთ. ანუ ისეთი გრძელი ხელები აქვსო. თელს ტანს ფარავსო რა. აჰა. თქვენ შეაფასეთ ჩემი ხელების სიგრძე რამდენად ფარავს თელს ჩემს ტანს. ბოლოს შეაფასეთ. ბოლოს? აი გიყურებ. ჯამში ერთად. ხელებიც ნუ დავიჯერე ისე რომ თელი ჩემი ტანი დაეფარა. ვითომ. და აი ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი კომბინაცია. რამაც სრულყოფაში უნდა მოიყვანოს ჩემი კრივი. მერეილეთი. მიდი, გიყურებ. აი შოუ მაინტერესებს რა. აუ ამას სრია. მიდი რა კაცი არა ხარ მიდი. იქნევს ჯებს, მოარტყავს თუ რა დიდი მნიშვნელობა არა აქვს რა. ჰუკი. ესე. ოგო არა ოვერჰენდია. ოვერჰენდი. აი მე ვიცი როგორ შეფასებებს როლში და აი შეხედეთ ამ მომენტში კარგად ჩანს. ცოტა შევანელებ რომ უკეთ დაინახოთ როგორ იქნევს ილია ხელებს. ესე უნდა გავიმეორო მეც. ესე? იქნევს და მე ესე. აი ესე თუ დაარტყავ კაჭას. მე ვიცი რაც მოხდება. მოიცადე. სანამ ჩემს შეფასებამდე მივიდოდით, კიდევ რამოდენიმეჯერ ვცადე ამ ილეთის გამეორება. ოვერჰენდი ეგრე არ ირტყდება. აი კაჭამ ერთი აი ეს თუ გაგიკეთა და აი აფრიკათი ამოწყო. ისი შანსები ძალიან დიდია, მოდი შევთანხმდეთ. სხვა ტუტორიალი მაინც გენახა. გიორგისთან ერთად თქვენც შეგიძლიათ შეაფასოთ ჩემი უნარები. როგორ იყო აი ეს დგომი? აი ეს რაღაცა ეს ჩინური ტემუ და კუნფუ პანდა რაღაცა. მიახიზნაკივით მოხრილი. არანაირად, არ მივესალმებით. შენ ჯებს ურტყავ ესე. ეგრე არ არის. ფეხიც მიყვება და ტანიც. ბიჭო, სინქრონში ვერ ვაკეთე, ფეხები მისრიალე. ნუ კაი, მაგაზე ცოტა ქულები მოვამატ ცოტა. ტანის დაცვა, აი აქამდე გახელე მაქსიმუმ იღლიები და იცვა. კაროჩე 10-დან 3.5. მართალია კრივი არ გამომივიდა, მაგრამ იმედები ჯერ კიდევ არსებობს. მერაბის საიდუმლო ჭიდაობის ილეთი, რომელიც არც ისე საიდუმლოა.
ასეთ რამეს აკეთებს ხოლმე, ჯერ ატყუებს ვითომ ხელს ურტყამს და შემდეგ ფეხით იჭერს და ძირს აგდებს. აბა ნახოთ თუ გამომივა. აი ესეც თუ არ გამომივიდა, უკვე ყველა იმედი გადაწურულია მართლა. მოკაივი რომ UFC-ში მოაბრუნო და მიდი ვიღაც ჩემპიონი ცემეო, აი მაგ პოზიციაში ხარ ახლა. არ ვიცი მოკაივი ვინ არის. რამდენი პროცენტიანი შანსი რომ ზოგადად მას დავამარცხებ. ჩვეულებრივ პირობებში 3. 3 ნახევარი, გაგწუხეთ. რას გვირჩევდით რომ ეს გამოვასწოროთ? კასტეტებში. თავარი ოპტიმიზმი, მაგრამ რანაირი ოპტიმიზმი? შემუნარებს რომ უყურებ რა ოპტიმიზმი უნდა დაგჭირს, ვაქედან არ ამის. მოკლედ არაფერი გამომივიდა. რამაც ისიც კი მაფიქრებინა რომ უბრალოდ აზრი აღარ ჰქონდა გაგრძელებას. სახლში მოსულმა ჭამაც დავარღვიე და ხინკალი შევჭამე. მოკლედ ვფიქრობდი რომ გიორგის დამარცხებას ვერასდროს შევძლებდი. ამის მიუხედავად თუ მე ოპტიმიზმს შევინარჩუნებ და დავიჯერებ იმას რომ მე გამარჯვება შევძლებ, უფრო დიდი შანსი მაქვს რომ გავიმარჯვო. მოდი მთელი ვიდეოს განმავლობაში ოპტიმიზმს შევინარჩუნებ. დაიჯერე. არ უნებდებით და ვაგრძელებთ შრომას იმისთვის, რომ ბატონი გიორგის დამარცხება შევძლოთ. ამიტომ ჩვენ მოვედით ვეროდ უფრო გამოცდილ ადამიანთან. თქვენი პროფესია რო გაგვანდოთ, ვინ ბრძანდებით, რითი ხართ დაკავებული? თავისუფალი სტილით მოჭიდავ. გადავწყვიტე კრივისთვის ყურადღება საერთოდაც აღარ მიმექცია. იმიტომ რომ ხელების ქნევაში გიორგის ვერ დავამარცხებ, შანსი არ მაქვს. ამიტომ კონცენტრირება გადავწყვიტე ჭიდაობაზე. ვფიქრობ ასეთი გზით გიორგის დამარცხება უნდა გამიმარტივდეს. თავიდან გადავწყვიტეთ გაგვერკვა რა დონეზე ვიცოდი ჭიდაობა. უნდა შევიცოდო რომ ბატონო ერაკლიმ ვერ წამაქციოს. 10 წამის განმავლობაში. 3. ნუ როგორც ხედავთ არც ესე ნიჭიერი აღმოჩნდი. ერთი განსაკუთრებული ილეთის სასწავლად ვარ მოსული ირაკლისთან, მაგრამ ამ ჩემი უნარებით რამდენად შეუძლებ მაგ ილეთის გაკეთებას, არ ვიცი. ასია თუ ისეა გახურებით დავიწყეთ, რომელიც არც ისე მარტივი აღმოჩნდა. და ესე უნდა გადავხდეთ. დავით. აი თითქმის გამოვიდა. ბევრი წვალების შემდეგ ამის გაკეთება გამომივიდა. აი ეს უკვე წინსვლა. გონი პირველად ამ ვიდეოში რაღაც გამომივიდა. ამიტომ დიდი იმედებით გადავედით უკვე ილეთის სწავლაზე. შუაში ვდებთ მუხლს, ესე, წელი გამართული და მეორე ფეხზე გადავიდეთ მეორე ფეხზე. აი. კაი. შორიდან შეხედვით ვითომ მარტივი ჩანს, მაგრამ ეგრევე გასაკეთებლად საკმაოდ რთული აღმოჩნდა. ამიტომაც ილეთის სწავლა ორ ეტაპად გავყავით. პირველი ფეხში შესვლა. აი ესეთი მოძრაობა. უყურებთ და მარტივი ჩანს არა? ახლა ადექით კომფორტული სკამებიდან და ამის გაკეთებას სცადეთ. მე რო დამწინით აქ ეკრანების იქიდან, ირაკლი არ იღლებოდა ახსნით. ფეხს უდგავა ეგ, ჩადიხარ ესე. მეც საკმაოდ ბევრჯერ ვცადე. და ამ ფეხით მიდივარ ესე წინ და მე შევდივარ ესე. აი ხო? აი ესე გავაკეთებ და მე შევა. და ჰოი საოცრებავ, გამომივიდა. და ესეთ მოჩი ვაკეთებ. ხო. ამის შემდეგ მოწინააღმდეგის ძირს დაგდება უნდა მესწავლა. და თავით უნდა მიაწვეთ თელი ტანით, თელი ზარა უნდა ჩართო. უკან თუ გვერდზე. გვერდზე. ესე. აი, და აქეთ. გონი სასწავლებრივი ძალები მომენიჭა. ძირს დაგდება ხო ვისწავლე და ამის შემდეგ ერთიანობაშიც კი გავაკეთე ილეთი. აი ეს არა ხოდა ვიქნე შემოჩნდა. კაია. ოჩა, კაი. მაგრამ აი ბატონი გიორგის დასამარცხებლად რამდენად საკმარისია დანამდვილებით არ ვიცი. ილეთი კი გამომივიდა, მაგრამ რაღაც თავდაჯერება მაინც მაკლია. ამიტომ ირაკლიმ მეორენაირი ილეთის გაკეთებაც მასწავლა. აი, თაკმო. კაი. ნახოთ ამ ორი ილეთიდან რომელიმეს აუცილებლად გამოვიყენებ და იმედია რომ გამომივა. რაც ვიცოდი, იმასთან შედარებით, ბევრად ნასწავლი მივდივარ უკან. თავიდან რომ დავიწყეთ მუშაობა, ანუ საერთოდ არაფრის არაფრის თავი არ მქონდა. ანუ არაფრის გაგებაში არ იყო ვაფშე საერთოდ ვერ ჭიდაობდა და ახლა კიდე ანუ შედეგს კი ხედავთ. ფეხში რო შეხვიდე ამ ტექნიკით რაც გასწავლე, აუცილებლად გადაიყო. ჩვენ შევეცადოთ ბატონო გიორგის დამარცხება. თავარია რომ ვირწმუნოთ საკუთარი თავის ვირწმუნოთ, აი მართლა.
მოვედით რა ეს შერკინებამდე მოვიდა გრძელი გზა განულე ბევრი რამე ვისწავლე დავასპოილერ მაყურებელს რომ ვერც წააქცევ ისე დამთავრდება ბრძოლა შენი ცემით გაცვალე თქვენ ხა ძალიან ბოროტ მოქმედად ჩანდით მაგრამ ესეთი ბოროტი ბიჭიც არ არის რა ასეთი წესები გვექნება წუთნახევრიანი რაუნდი და ბატონი შალვა და ბატონი ნიკოლოზი ორი მსაჯი გვეყოლება რომლებიც მიიღებენ გადაწყვეტილებას ვინ გაიმარჯვა მე თანახმობა რამე ტყვის მეტი საკმაოდ თავდაჯერებული ვარ და საკმაოდ мотиваციაც მაქვს ამიტომ ამას შენ არა შაქარი მოტივაცია ანუ ნახე შენ მოწინააღმდეგეს რო გადასცე აზრი აღარ იქნება მე რო უჭველი მოგიგებს ამიტომ მე შევჭამ ეს გაიგე ჩემი აზრით ბატონო მეგობრებო აი ეს არის ის ბრალი რომ ბარები აიბადა მერმა წაიღო რა პირველ რიგში როგორ გზნობთ თავს შენი გვაძლო პირველ რიგში თავს მე მაინც ვფიქრობ რომ ტეიქდაუნები არაფერი იყო იმიტომ რომ არ უმუშავია კაც მაინც თავისივე ტეიქდაუნში მე ურტყავდი ამ კაი ნახვამდი შეიძლება ნახვამდი სერიოზული ზიანი მიიღეს ხوار გამებრიცაც ხო იზა როგორზე მიაქვს მაგრამ არა უშავ როგორზე მიაქვს საჭთა გაყოფილი გადაწყვეტილებით მოგებულია ზვიან გუთი კი ბატონო